Bondi, Bondi. Ура, მოგესალმები სერბეთის წლის საუკეთესო სპორტსმენი გახდიდა. ჩვენთვის დიდი პატივია რომ ქართველი თანჭიდაობაში სადაც არაპოპულარული სახეობა ქვეყანაში სპორტის ეს სახეობა აჯობე ჯოკოვის, ბოგდანოვის, იოკის ქვეყანაში სპორტსმენებს სადაც ფეხბურთი, კალათბურთი და ჩოგბურთი გაცილებით მოწინავე ადგილზე დგას ვიდრე ჭიდაობა. მადლობა, მადლობა. მოგესალმები, თან ვიარო, თან დავათვალიეროთ ქალაქის ცენტრი და მოგვიყევი როგორ მოხდი სერბეთში და როგორ აჯობე ამ ხალხს. ოკეი. მადლობა თქვენ რომ ჩამოხედით და რაღაც ინტერვიუს ვაკეთებთ ჩვენთან. უგმესი მადლობა. თუ ვინმე დაინტერესებულა მას მე რაც ჩვენ სერბეთში წამოხედი საქართველოს. არა, არა და პირველი ხარ ვინც ჩამოვიდა აქ ჩვენთან სერბეთში და უგმესი მადლობა ამისთვის. ძალიან კარგი, კეთილი. მოგვიყევი როგორ მოხდი სერბეთში, როგორ აჯობე ამ ხალხს, მე ვიც ჩამოთვალე და რამდენად რთული გზა გაიარე. დეტალები ცნობილია ხალხისთვის, ახლა ის გამოს მე წამოვედი, ახლა აღარ ჩაურმავდებით. უბრალოდ ისე გადავწყვიტე, რომ გადავწყვიტე რა ეგრე იყო, რომ საქართველოსში მე ვეღარ ხედავდი ჩემ თავს და ვიცოდი, რომ არ მომსენ მე საშუალება ჩემი მაქსიმუმი გამომელი. და გადავწყვიტე, რომ შემეცვალა ქვეყანა. როგორ მიიღეს სერბებმა, როგორი მენტალიტეტი აქვთ ქართველებისგან, რამდენად განსხვავებულია, რა რთული პერიოდი გაიარეთ, სანამ დაიმკვიდრებდი ადგილს? ძალიან რთული იყო სხვათა შორის, ჯერ წელიწადნახევარი გუნდის გარეშე ვიყავი საერთოდ დარჩენილი და ამ წელიწადნახევრის მერე დაბრუნდე ისევ სპორტში და ისევ მაღალი ეშე რაღაც მიზნები ჰქონდა, ისე რთულია. თან სპორტი ჭიდაობა რაღაც მოკლე პერიოდი გვაქვს ადამიანებს, რომ ჩვენი თავი წარმოვაჩინოთ. ჩამოვედი სერბეთში, თან აქაც ხო არის კონკურენცია, ხა აქაც არიან ბიჭები, ჩემ წონაში მაგალითად ბულგარელი ბიჭი იყო ჩამოყვანილი რა და იმას ამზადებდნენ. მე ჩამოვედი, მე რაღაც კონკურენცია ქონდა, ასე თქვა, რაღაც ვარჯიშეს და მწვრთნელებმა შევხედეს და რა თქმა უნდა აჯობე. ხო, ვაჯობე. და ესე მოხდა, რომ დაუმკვიდრე ადგილი რა. რამდენად მაყოფილები არიან მას მე, რამდენად ვიცი, სოფლიოს ევროპის ჩემპიონი ჩიდაობაში მაგათ არ ყოლია. ან გახარებულები იყვნენ ამ ყველაფერს და როგორ დაგიფასეს სერბებმა? ყოლიათ, მსოფლიო ჩემპიონი წავთ, ოლიმპიური ჩემპიონი წავთ. უბრალოდ მე წელს 2021-ში ევროპის ჩემპიონი გავხდი, მსოფლიოს და ოლიმპიური ბრინჯაოს სამი მედალი ავიღე. ესე ნიკოლები ზედიზე და ხო ზედიზე ხო არ ყოლიათ და ესე ნიკოლოს შერაზადიშვილთანაც ვიყავით ესპანეთში და მათაც არ ყოლიათ. ციუდო მსოფლიო ჩემპიონი ძალიან გახარებულები იყვნენ და აფასებენ და შე როგორ დაგიფასდა? კი, ფინანსურად, თუნდაც მოტივაციის კუთხით. ყველანაირად, ყველანაირად ასპარდებიან სამომავლოდ. ეხა ფინანსურად ყველაფერი კარგად, ბინას ველოდები ახლა რაღაც შესაბამის მომენტს ველოდებია რომ გადმოვცენ ბინა ბელგრადში. ოჯახთან ერთად დაპირებ ხორებას. ჯერ არ მყავს პირადი ჩემი ოჯახი, არ მყავს. მშობლებზე ვიძახი. მშობლები საქართველოში ცხოვრობენ. ჩამოდიან ხოლმე ხშირად. არ მაქვს მარტო ხოლმე მეგობრებთან ერთად და მას ჩემი მეგობრები, ჩემი ძმა ჩამოდიან აქ საქართველოში, სერბეთში სტუმრობენ და ანუ კი თავს კარგად ხსნ. პირადი ურთიერთობებს გითხარი, ვახსენეთ რო ოჯახი არ აქვს, ხო არა ფიქრობ? სერბი გოგოები ძალიან ლამაზები არიან, მოხიბლები. კი, შეამჩნევდი შეეც. კი, კი, თუმცა მასიურად, თუმცა მაინც ალბათ ქართული ოჯახის შექმნას ვიქნებ. თუ არა აქვს? არ ვარ ესეთი რაღაც ლოკა არ ვიცი, ნახო, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ქართული სერბი. თავი ადამიანი იყოს, ერთმანეთს გაუგოთ. ისე როგორი ტრადიციების მატარებელი ხალხი არის ჩვენთან ერთად არიან მაგალითად. კი, გვანა სხვადასხვა ქრისტიანული ქვეყანა როგორც ჩვენ. მენტალიტეტში გვანა ესეც ემოციურები არიან როგორც ჩვენ. უფრო სხვადასხვაზეც დავინახე, უფრო რაღაც ცოტა თავისუფალი და დამოუკიდებელიები რა. ანუ პირადი ცხოვრება აქვთ 16-17 წლის ბავშვებს და ანუ მაგალითად ჩვენი გუნდელი ბავშვები არიან და რაღაც გოგოებთან მიდიან, რჩებიან იმათან სახლში და მშობლებმა ანუ ისიან და ჩვენ საქართველოში ცოტა ის ისა ხო ისე ევროპა არის, მაგრამ მაინც არიგზნობა ქალაქ ზურა, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრში რომ დავდივარ, სულ პუტინის რუსეთის სუვენირებზე. ეგ არის აქ ხო, ანუ უყვართ რუსეთის გავლენა დიდია. კარგი, პუტინი რუსეთ შეიძლება რუსი ადამიანი გიყვარდეს, არ მოგწონდეს და მეგობრობდეს, მაგრამ პოლიტიკური იმას გულისხმობ, გავლენა კი აქვს. პუტინის მხარეს არის.
არა, ერთ-ერთი ქვეყანა ვინც უჭერს ხარს. ესე არ ვიცი, პუტინის ხარეს არიან თუ არა, მაგრამ რაღაცისა რა. აი წერები იყო მაისურზე, მაგალითად, სუნერების მაღაზიაში, რომ სამი ვეჟლივი ჩილავი ეკ და პუტინის სურათი იყო. კი, აუთ ეგ და ძალიან არ მომწონს მე, მაგრამ აქ ხო რაღაც ომები იყო და იუგოსლავია დაიყო როგორც 99-ში ნატოს ბომბები და ის აქვს რა პლანებია ალბათ და არა სპორტი ძალიან მაგრები არის ფეხბურთი კალათბურთი ხა სოფლიო ჩემპიონატი ითამაშეს კალათბურთი რა ჩაოჩი ერთ-ერთი საუკეთესო თან ის ჯოკიჩი არისო არ თამაშობდა არისო ჯოკიჩი აგერ ჯოკოვიჩმა ამერიკის ღია პირველი მოიგო მოკლედ სპორტი არიან ძალიან განვითარებულები ძალიან ძალიან სპორტული ჭიდაობაში გვითხარი როგორ არიან განვითარებულები და ოლიმპიური წელი ახლოვდება პარიზის ოლიმპიადა იქნება 2024 წელს და იქ რა შედეგებს ელოდებიან როგორც შენგან ასევე ჭიდაობაში აი ეს ბოლო წლებია უფრო განვითარდა აქ ჭიდაობა 2016-ში ოლიმპიური ჩემპიონი ყავდა დაურ სტეფანეკი მის მერე მსოფლიო ჩემპიონი ყავდათ მე მე ჩამოვედი ჩემამდე მიშა ქაჯაია იყო და კიდე არის დღესაც სხვადასხვა მიშა დამეხმარა სერბებთან ბევრ რაღაცაში მადლობა მას და ვითარდება კიდე რაღაც ლეგიონერები ყავს ერთი ირანიდან ერთი ბიჭი რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა და ჩვენთან ერთად ახალგაზრდა თაობა ვარჯიშობს ჩვენ გამოცდილებას გადავცემთ იმას და იზრდება კი კი ახალგაზრდა თაობაც მოსდით შენ რა შედეგს ელოდებ საკუთარი თავიდან ოლიმპიურ თამაშებში ჩემი ანუ გეგმა იყო და არის ოქრო მაგრამ ოპერაცია გავიკეთე ორი თვის წინ მუცელზე ეს გაჭრილი ვარ და ეხა ველოდები ეს მოვიშუშო ცოტა დაუწყნარდე და მე თავი და საქართველოს ვიყავ არაფერი ნაწლავის გადა ანუ რაც პარტენაზეც მოვიდა ხო იგივე ზუსტად ეგ ზუსტად ეგ ანუ ეს გადატვირთვის ბრალია წონის კლების ბრალია დაძაბულობი მე რაღაც პრობლემა მქონდა 2017-ში გაკეთებული მქონდა ეგეთი ოპერაცია გაჭრილი ვიყავ შუას და ეხლა რაღაც ძველი ტრანვა იყო ალბათ და რაღაც გამოიჩინა თავი და სოფლიო ჩემპიონატში იმიტომ ვერ ვჭიდაობ. ო ძალიან კარგი. მაგრამ გეგმა არის ოლიმპიადა. მიშუშო გამოჭამდა რეაბილიტაცია კარგად. თუმცა ბოდიში რომ გაწყვეტინებ, იმედი არ გვიწნენ. ჩვენ რომ მოვიკითხეთ რატო არ ჭიდაობ, ზოგ-ზოგი ერთე მაგრიშეს რომ ვითომ დოპინგზე. ვიც ხო, მომივიდა მესე. ხო, მე ცოტა გაკურებული ვიყავდა. იცი რა იყო ის არის რა რაღაც ოპერაცია რო გავიკეთე, რაღაც შემოწმების დრო იყო და არ დაემთხო და მე ოპერაციაზე ვიყავი და რაღაც გაუგებრობა, მაგრამ მოგვარდება. ძალიან კარგი, ჩვენზე გვინდა. ვიხარ გამდეთ მაღალი იქნება შენ ზონაში, პარიზის ოლიმპიადაზე კონკურენცია და აი სწორედ გამიგე ვის უფთხი, ვისთან შეხვედრა არ გინდა, თქვა აიცილო გინდა ფინალამდე, ან ფინალში ვინ არის ყველაზე ძლიერი შენი უშუალო ჩემთვის ჩემთვის ცოტა ფსიქოლოგიურად ქართველსო ეჭიდავები. ცოტა ძნელია, იმ გადმოს. ძნელი იქნება. დაწმებული ვარ, იმათვის უფრო ძნელია. ვის გამოარჩევ თქვა ქართველში ცენტრალში? ანუ ლაშა გობაძე, ანუ სოფლიო ჩემპიონი, ახალგაზრდა ბიჭებიც არიან იქ. ანუ ბევრია, ანუ საქართველოში მოგეხსენება თუ ჭიდაობა. რაც ისეთი შეგზემა მაქვს, რა მაინც ქართლესო ეჭიდავები ხო ხო შენ ძმას ეჭიდავები ხო აი რაღაც ცოტა გიჭის რა თუმცა წაგებას და მოგებას ეს ფიუნელოთ არ უნდა განიცადოს ხო არ შენ და არც იმ აა ხო სპორტია ხო რაღაც ქნება სხვა შორის და საქართველოსდან წამოვედი სამ ქართლე სამჯერზე შევხვდი ქართლეს რა თუ ოთხჯერ რა და ჯერჯერობით ოთხივე გამარჯვება მაქვს მე ნახო იმედია რომ ოლიმპიადაზე ღმერთი გადაწყვიტავს. ხო, იმედია ფინალში გავიდეთ მე და ქართველი და იქ რავი, მართლა სამართლიანად ოქრო ვერცხლი გაიყო. კი, არა, პრობლემას. მე ყოველთვის ჯანსაღი კონკურენციის მომხრე ვარ და სხვათა შორის ერთ-ერთი პრობლემა იყო ეგ. და ის გამოც საქართველოსში პრობლემები შემეკრნა ფედერაციასთან. ზურა, მას მე ხო არ ხონია კონტაქტი ქართველებთან, როდესაც თქვათ სოფლიოს ჩემპიონი გახდი. არ დაგაფასეს მოდი ესე ვიტყოდი ვიღაცებმა ცოტა სხვანაირად შეხედეს ქართველი გულშემატკივარი ორ ნაწილად აა გაყოფილი ზოგი გამტუნებს ზოგი გამართლებს შენ როგორ ფიქრობ საკუთარ თავთან აი მართალი ხარ რო თქვა წამოხვედი და შეიცვალე ქვეყნის სახელი და
სერბების სახელით გამოდიხარ. როგორც სპორტსმენი, რა თქმა უნდა, სხვა გზა არ დაგიტოვე. საკუთარ თავთან გული თუ წდება, მაგის კითხვა მინდა. სწორედ აი საკუთარ თავთან ეს იქნება რა. გული თუ წდება, რომ ქართულ ყულაპაში არ მოხვდა შენი სოფლიოს ოქროს მედალი. აა კი, გულდასაწყვეტია, მართლა გულდასაწყვეტია ჩემთვის, მაგრამ თორე თონიკე შენგელიასაც აუტეხეს ამბავი, რომ მოსკოვის ცსკაში რატო გადახვედიო. მაგრამ მიცი რა, აი აი შემეკითხე, რომ აი როგორ გზნობ გულის სიღრმეში. ზუსტად ეგრო, აი საკუთარ თავთან რომ დავრჩებოდი, რომ მეფიქრა, რომ მართალი ვარ და რაღაც იმიტომ მოხდა ეს პრობლემა, თორე შემეძო გავჩუმებულიყავი ბევრ რაღაცაზე და ძალიან პრივილეგირებული ვიქნებოდი საქართველოში. მაგრამ აი ზუსტად მაგ გზნობამ, რომ საკუთარ თავთან რომ დავრჩებიო, ვიფიქრო რა, რომ აი მართალი ვარ. მაგის გამო მოხდა ეს პრობლემა, იმიტომ რომ რაღაცებს ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რომ არ შეიძლებოდა მან. მაგრამ ოკეი, რაც იყო. როგორ ფიქრობ, რამე რო იყოს, აი რო კონდეს მაგისთან შეცვლი დიამ ყველა ფერს და რა შეცვლი. თუ ისე დატოვებდი როგორც ახლა. მომავალში შევწვი. მოდი ისე გეტყვი, რომ მომავალში შევწვი, ვაპირებ საქართველოს შემოსვლას. ნახოთ. ფიქრობ, რომ კი, ჭიდაობაში მინდა ვიყო, სპორტში მინდა ვიყო. ან სპორტულ კარიერას ვერ გავაგრძელებ, მაგრამ სხვა გზით შემიძლია რაღაც ჭიდაობასთან. დღეისათვის ხო არავინ შეხმიანებია, თქვათ, მას მერე რაც ეს ინციდენტი მოხდა, არასასიამოვნო, რომ მოდი დავივიწყოთ ეს ყველაფერი და თავიდან დავიწყოთ. ან სპორტული კარიერა საქართველოსში გავაგრძელებ. თან ტიტულებიც უკვე დაგიგროვდა და ვიღაცემა დაიჯერეს, რომ შენ მართლა ღირსი იყავი ამ ყველაფერს. შეიძლება თვითონ თუ ხარ მაყოფილი აი ამ ისეა, შენი ტიტულები. შიგნით, შიდ სამყაროში ყველა მიცოდა ყველაფერი, მაგრამ გარედან ხო ეხა ბევრმა ვისაც ფიქრობდა, რომ აი ეხა უფრო დაიჯერეს, რომ აი ბიჭი წავიდა და დაუმტკიცა, ხო, მაგრამ ჩემი აზრით შიგნით ვინც იყო სპორტში, ყველა მიცოდა რაც ხდებოდა. არავისთან არაფერი არ იყო დასამტკიცებელი. სპორტის სამინისტროშიც არავის არ ქონია მსგავსი. არა, არ მქონია. რაღაცა მშვიდობიანად დამთავრებულიყო ყველაფერი, შეცვლილიყო ორი მხარისთვის უკეთესობისკენ. თუნდაც ახლა რა ამ ყველაფრის მერე რო ტიტულები დააგროვე რა და რატო უნდა იყოს სერბული სერბულ კულაბაში ოქროს მედლები, როცა შეიძლება იყოს ქართულ კულაბაში და შენერი წარმატებული ტიტულოვანი სპორტსმენი სამშობლოს გამოვა. ესე ანუ როგორ არის უკვე მე ყოფილი შემთხვევები მაგალითად რამას ფალიანი მოკრივე, ძალოსანი კახი კახიაშვილი და ბევრ სპორტსმენებს ჩამოვთვლი, რომლებმაც იძულებით შეიცვალეს ეს ქვეყნის სახელი და გამოვიდნენ და იმათ კულაბაში, თუმცა პირად კულაბაშიც მეც მეც ზუსტად ეგრე საკუთარ თავთან ეგ მოხსო, მე იძულების გამო წამოვედი აქ. თორე ძალიან კარგად უცნობდი საკუთარ ქვეყანაში და პირიქით ორ მაგი мотиваცია და ის ხონდა, მაგრამ სხვა შანსი აღარ მქონდა. ჯარჯის ვიადაური მაგალითად. კი, კი. მეგობრო ჯარჯის. ძიუდოისტი. კი, კი. მე ძურა სამომავლო გეგმები როგორ არის? ეგუთხარი სამომავლო გეგმები ზადები ეხა ინტენსიურად თქვა გამთელობა როცა ხელს ხო ანუ სამ ეხა მსოფლიო ჩემპიონატი იყო ოლიმპიური ლიცენზიის სამწუხაროდ ვერ გამოვედი შესაძლოა ამ მსოფლიო ჩემპიონატს როგორც წინა მსოფლიო ჩემპიონატი ბელგრადში ჩატარდა და იძახიან რომ ესეი დაძაბული და ესეთი რთული არ ყოფილიო ანუ ბელგრადში ძალიან რთულად მიდისო ეს ჟურნალისტებსაც ისახება ახლა ბევრგან შევსულვარ აკრედიტაციის გარეშე და კიდე ბუზი ვერ შეფრინდება და აი ესე ჩაწყობით და ნაცნობობით და ახლობლობით არ უშვებენ და ორგანიზაცია ჩემი აზრით ძალიან კარგია, იმის შარშანაც რო იყო და წელსაც ორგანიზაცია კარგია და კონტროლი ხო არის, ხო მე მგონი რავი საჭიროა კიდევაც რა მე ისეთი არ თვითონაი ჩემპიონატზე რა შეგიძლია და რამდენად დაძაბულად და რთულად მიმდინარეობდა შეხედა აური თავისუფალს რაც შეეხება აუ ვინც ფავორიტები იყო ეს რავი სადულაევის ნეიდერი 20 წლის ბიჭი გამოვიდა და გადაუარა ყველას მოუგო და ფიქრობ ძალიან კაია ეგეც რა რა პეტრიაშვილის ძიდაობაზე რა სიტყვი 0-1 დამარცხდა ბევრისთვის გასაკვირი და წარმოუდგენელი შედეგი თუმცა თვითონაც აღნიშნავს გენო რომ რაღაცა ფინალის გადაულახავი სენი დამჩემდაო რა ოლიმპიადაზე ეგრე წააგო ტოკიოში ვიცი ბოლოს ოლიმპიადა რაკის ამბით ალბათ ფსიქოლოგიური ჩვენ ვისაუბრეთ ალბათ ფსიქოლოგიური მომენტი არის სპორტში ისე არის ეგეც რომ რაღაც
მაგრამ სამგზის მსოფლიო ჩემპიონია, გენო ძალიან დიდი სპორტსმენია. არის ეტაპები ალბათ რა. ალბათ მართლა ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს და ალბათ უნდა გადალახოს რაღაც. თან მისი მოწინააღმდეგეც ახლა ძალიან ძლიერი ბიჭია ეს ბიჭი რა. არ ვიცი, იმედია ოლიმპიადაზე მოუგებს გენო. ვარკონია შეხება ჯოკოვიჩთან, ბოგდანოვიჩთან, იოკიჩთან ან როგორ დაგაჯილდოვეს რა ვითარებაში არ მოქცეს ეს წოდება, რომ წლის საუკეთესო სპორტსმენი შეხვდეს. ეგ წოდება, რა ვიცი, ჩემ თვითონ სერბებმა როგორ მიიღეს, რომ ქართველმა მოჭიდავენ. ჩემს კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტიტულია ჩემთვის. მართლა, ოღონდ ამ სოფლიო ჩემპიონი ვარ ორჯერ, ოლიმპიური ბრინჯაო, მაგრამ ეს ტიტული რაღაც მართლა ესეთ ქვეყანაში, სერბეთში, სადაც ჯოკოვიჩია და ჯოკოვიჩი და ყველა ფეხბურთელი, ძალიან დიდი კონტინგენტი სპორტსმენების, ტოპ სპორტსმენების მსოფლიოში. და არ ვიცი, მეც მაგაში ცნობადობა თუ აი გაიზარდა. კი, შეხოთაშორის ოლიმპიადის მერე იყო უფრო ეგ, რომ ჩამოვედი, რომ ესე ქალაქში მოძრაობდი, მანქანები გაჩერებდი ხოლმე და გადმოდიოდი ფოტოსიანი. ეხლა უფრო სადაც ჩაწმანდა რაღაც. და ეგ მართლა რაღაც ისეთი გზნობა იყო ჩემთვის. თან დიდი ხანი არაა ჩამოსული ვარ, 2 წელს, მე-3 წელია, 3 წელია და ას დამოსახელეს სერბეთის საუკეთესო სპორტსმენი. ზურა, დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მადლობა შე. პირველ რიგში წარმატებას გისურვებთ ოლიმპიურ თამაშებზე. იმედია, რომ სერბეთშიც ძალიან კარგი კარიერა გექნება. იმედი ვიტყოდეთ, რომ ქართველს არ შეხვდები ფინალში და ფინალში შეხვდეთ. ნუ ვიფიქროთ, რომ თქვა ის სხვა წონაში აიღებს, შენ სხვა წონაში და თქვა ერთმანეთს არ გადაეყრებით. თუმცა სპორტია და ეს ხო, მაგრამ ერთ კატეგორიაში ხო იქნებით, მე და კატეგორია. ჯობია ფინალში შევხვდეთ. იმედია, ოქრო ვერცხლი გაიგო. ძმურად. მე ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და იმედია საქართველოსიც მალე დაბრუნდები, უფრო მეტად დაგაფასებენ ვიდრე ახლა და იმ შრომას არ დაგიკარგავენ, რასაც თქვა სერბული მხარეს თუ შრომობ ახლა. და ქართველებიც უფრო მეტად ვიგულ შემატკირებენ, რომ ქართულ კლუბაში მოხდება შენი უფრო ვერცხლი და ბრინჯაო. წარმატებას. მადლობა შენ.